Nikolas Baratashvili სახლ-მუზეუმში დღეს წლის საუკეთესო ახალგაზრდა პოეტი გამოავლინეს ჯილდო როინ აბუსერიძემ მიიღო კონკურსი მერანი წელს პირველად ჩატარდა ნაწარმოებებს ჟიური ორი თვის განმავლობაში არჩევდა 16-დან 30 წლამდე ახალგაზრდებმა საკონკურსო პირობების მიხედვით 10-10 ლექსი წარადგინეს ჟიურის ჯანსუღ ჩარკვიანი ხელმძღვანელობდა ბარათაშვილის სახელობის სახლ-მუზეუმში გამარჯვებულები გიგი უგოლავამ დააჯილდოვა თვითონ პოეტისთვის თვითონ ადამიანისთვის ლექს წერს არის მართლაც რთულია იმიტომ რომ იყო პოეტი არის განაჩენი განაჩენი ეს არის მოწოდება და რაც არ უნდა არაპრაქტიკული იყოს ეს ცხოვრებაში ეს იმდენად მართლა მოსჯილია შენი სინაგანი სამყაროდან რომ მას ვერ გაიქცევ იმიტომ რომ ის თვითონ აკეთებს თქვა თვითონ წერს და დაგმარხავს თუ შენ არ დაწერე მე წერა ძალიან ადვილია და ძალიან რთულია რა მე ასე ვიტყოდი და დღემდე მე ვერ ამიხსნია თუ რა კრიტერიუმით შეიძლება ეგ გამოსაზრო და რა კრიტერიუმით შეიძლება ავხსნა შეულთან შორის მოხმედ რა და მე კარგი არის ზნობა განწყობა მშვენიერი არის მთავარი არის ძი რა წერა იმისთვის რომ დაუშვათ ან გაიმარჯვან რაღაცა ნუ წერა